გამარჯობა მეგობრებო. ეხლა ჩემი გილის ვლოგი. ხო გახსოვთ, ანუ მაზებრა წავში, მაგ დროს თქვენ არ გეუბნებოდათ რომ ანუ ვისმევ მაკიაჟს და ეხლა მოტავსვით. ეხლა ავიღებ აი ჩემ უზარმაზარ ყუთს. ახსოვდებ. და გავიკრისოთ ერთად. პირველში წავსვათ ტონალური. რადგან რო ვიღოთ ეს სახე რაღაცნაირად მაქვს, ნახეთ, ამღელეთი მაქვს. აა, ჯერ ასე უნდა წამესვლა. გავდოთ და წავისვათ. ანუ ძალიან ბევრიც ხო არა. ნუ სულ იყოფა ხო? ნიკობზე. ესეც ბარემ გადავინაწილებ. ამას გავიწვიდა ხელი მოვიდო ბევრი. მეგობრებო, მე მქონდა ბუკა ის რო ნაწილება, ხო იცით, აი მაგი მქონდა, მაგრამ ანუ გამიფუჭდა. აი იაფიანი იყო რა. და ის უმგვალი კი არ იყო, ეს იყო ოთხკუთხედი. იმიტომ რომ მაგი იყო და ძვირიანი. ის მეორე მგვალი. პოპულარული, ანუ პოპულარული აი მაშინ მინდა რომ მაგას ვყიდო ხო და და ჩემო გამიყვანა მაღაზიაში. ხო და ნახეთ ეგ რაღაცები რა, ოთხკუთხედი იყო ერთლარიანი. ხო და მეორე იყო 10ლარიანი. ის მგრალი რო იყო. აი მაგაზე გავუნებით, ხო და გამიფუჭდა მე ის იაფიანი იყო და ალბათ მიდო, გამიფუჭდა. ეხლა კი მოწავსვე პუდრა. მე ძალიან ბევრ პუდრას არ ვისმე. არ მიყვარს და მიდო. მინდა რომ წავსვა აი ეს ლურჯი. დღეს ეკლესიაში ვერ წავედი, რადგან დედაჩემი მუშაობს. ხო მარტო ვერ წავალ. მინდა შორს უნდა წავსულიყავ ხო და შორს მე ვერ წავალ. აი ამას რო ისმევ ბევრჯერ ხო გაგილურჯდება ეს, რა ქვია. დამწამები. ხედავთ აი ამას დავაკვირდეთ. ამასაც ძალიან ლამაზია. მოიცა ეს არ გარჯერა. ესე კაი. კიდევ ეს რატო ჩაპატარავდა, არ ვიცი. აი ეს ყველა მიცით, ხო? მე მიყვარს ამ გადაწესრიგება. არ შეჭარა რა ვიყავი. ხო, სულ პომადები მესვა. ანუ პომადებზე ვიყავი მიჩვეული. მე არ მახსოვდა და ჩემო გამახსენე. საერთოდ არ მახსოვდა. ანუ დავიმახინჯე, ანუ კამერაში ისეთი მახინჯე, მაგრამ იცით აქ რა ლამაზია სარკეში? პატარა ტუჩები მაქვს და აქ მხელა მაქვს. პომადა აიცოდეთ. აი, პომადა. შეიძლება მე ეს მოვიშვა, იმიტომ რომ მე არ მიყვარს ცოტა, მე ბევრ ხან რა ვიკეთებ მაკიაჟში, იმიტომ რომ არ ვარ მიჩვეული და სადმე რომ მიდივარ ხო? ალბათ იცით რაც არის, ეს რო გავითეთროთ. მე ასეთ რაღაცებს ხშირად არ ვისმენ. მაგრამ მიყვარს. მეგობრებო, გამიფუჭდა თქო. ამას უყურებთ რა. ეჩინია მეგობრებო. ცუდად. აი ეს პომადა მქონდა 5 წელს, აი. ძალიან საყვალაა. მაგრამ გამოცლილია. აი მედია მოგწონთ ჩემი მაკიაჟი და მადლობა რომ ყველას უყურეთ. კარგად.